პირობით ვადამდელი განთავისუფლების კომისიაზე ვსაუბრობთ. უდო რუსული აბრავიატურაა და შემორჩენილია ძველი პერიოდიდან, რატომღაც ყველამ ეს აბრავიატურა არჩია გასაგებიაო თითქოს საზოგადოებისათვის. თვითონ არსრო დაუკვირდეთ ამ საკითხის, შინა არსრო დაუკვირდეთ სათაურის, ფიქრობ, გასაფასებელია და ყურადსაღებია, მნიშვნელოვანია ის შენიშვნა, რომელიც ზოგიერთ ექსპერტს გააჩნია და თუნდაც სამთავრობო სტრუქტურების წარმომადგენლებს. პროფესიონალურ დონეზე განხილვა ამ საკითხის რასაკვირველია ყოფილა იყო, მაგრამ უფრო მეტი კონსულტაციებია საჭირო. ერთ ნაწილს მიაჩნია, რომ ეს არის კომისია, რომელიც განაპირობებს საზოგადოების ჩართულობას ადამიანთა გარკვეული ჯგუფის ფედის ფორმირებაში, ადამიანები, რომლებიც დღეს დაპატიმრებული არიან სხვადასხვა ბრალდებით, სასჯელს იხდიან და მათი მომავალი ცხოვრება არ არის მარტო მათი ოჯახების და მათი პირადი საკითხი და საზოგადოების ნაწილი, თუნდაც სახელისუფლო რგოლები ჩართული უნდა იყვნენ ამ ოჯახების სამომავლო ბედის ფორმირებაში. ეს საკმაოდ ისეთი ფილოსოფიური და მეორე მხრივ პრაგმატული მოსაზრებაა ეს საზოგადოების ერთობას, სოლიდარობას მნიშვნელოვანწილად უწყობს ხელს და აი ამ საზოგადოებრივი განვითარების ერთ-ერთი საკმაოდ პრაგმატული ნაწილია. მეორე მხრივ არსებობს მოსაზრება იმის თაობაზე, რომ როდესაც არის ქვეყანაში სასამართლო, ეს ქვეყანა განაპირობებს პოლიტიკა, ქვეყნის პოლიტიკა ამ სასამართლოების დამოუკიდებლობას და მისი შემდგომი განვითარება კიდე არის მნიშვნელოვანი პროგრამა, რომელსაც სახელმწიფო ახორციელებს და მომავალშიც განახორციელებს, რატომ უნდა ქონდეს საზოგადოებრივი რაღაც ნიშნით შექმნილ კომისიას ვალდებულება განიხილოს ესეთი საკითხები და იქნებ სასამართლოსთან მისი ასოცირება, აი ამ გადაწყვეტილების ასოცირება უფრო სწორი ნაბიჯია დემოკრატიული განვითარების გზაზე მყოფი ქვეყნისათვის. ესე რომ აქ დიდი საჩხუბარი არაფერი არ არის, პოლიტიკური ჩხუბი მე მგონი ამ თემაზე არ იქნება, სკანდალურობაც ნაკლები უნდა ახასიათებდეს, მაგრამ პრაგმატული გადაწყვეტილება აუცილებელია, მიღებულ უნდა იქნეს ამ მიმართულებით. როდესაც ბიუჯეტი სრულდება და როდესაც ამის შესახებ ფინანსთა მინისტრი საკმაოდ არგუმენტირებულ განცხადებას აკეთებს და ციფრები და მონაცემები მოყავს, რასაკვირველია, არსებობს ორი გზა ოპონენტების მხრიდან. ერთი, რომ რაღაცა ისეთი შემფასებლის პოზიცია დაიკავოს და დადებითად შეაფასოს ის, რაც მართლაც დადებითია, და უარყოფით ნაწილებში თქვათ რჩევები მიცეს სახელმწიფოს, ან თქვას, რომ მისი პოლიტიკური გუნდი, რომ მოსულიყო ხელისუფლების სათავეში, როგორ მოიქცეოდა, თავი ამომრჩეველს მოაწონოს თავი და უფრო პროფესიონალურად ილაპარაკოს იმაზე, თუ რატომ ემუქრება საქართველოს ეკონომიკას სირთულეები. მე ასეთი არგუმენტირებული პასუხი ფინანსთა სამინისტროს განცხადებაზე ვერანაირად ვერ დავინახე, გარდა იმისა, რომ რაღაც ეს ოპონირების დამკვიდრებული პრაქტიკა საქართველოში, ყურადღების მიქცევის, სკანდალური განცხადების, ხმამაღალი შეძახილების, ლანძღვა გინების თუნდაც და ესეთი ტერმინების გამოყენება უფრო თქვათ პოპულარულია იმისათვის, რათა პოლიტიკური პარტია, რომელიც ზედაპირზე რაღაც ფართხალებს იმისათვის, რომ არ ჩაიძიროს, კიდევ აქტუალური იყოს და მისმა განცხადებებმა ყურადღება მიექციოს. მოაპატიეთ ესეთი ეპიტეტური შეფასებისათვის, მაგრამ ვფიქრობ ამაზე ღრმად, მე არ უნდა წავიდე ეკონომიკური ნაწილის შეფასებაში. არსებობს საკმაოდ კომპეტენტური ეკონომიკური ჯგუფი, სახელისუფლო, არსებობს მისი განცხადებები და არსებობს ოპონენტების განცხადებები და
აქედან გამომდინარე, ფიქრობ შედარებითი ანალიზით რომ გავაკეთოთ, ფიქრობ საქართველოს არანაირი ეკონომიკური დაღმასვლა არ ემუქრება პირიქით, ფიქრობ საქართველოს ეკონომიკა ნელ-ნელა სწორდება წელში და საკმაოდ კარგ შედეგებს ველოდებით. საქართველოს ვალუტას დამცველი ყავს საკმაოდ ისეთი კომპეტენტური გუნდი, რომელთა თქვათ პიროვნულ დამცირებაზე საკმაოდ სერიოზული პროპაგანდისტული აპარატი მუშაობს. მაგრამ ეს არ განაპირობებს ვალუტის მდგომარეობას საქართველოში. ევროსთან მიმართებაშიც დოლარი საკმაოდ გაძლიერებულია, 15 იანვრის შემდეგ პროგნოზს მე ვერ გავაკეთებ რა მოხდება, მაგრამ ეს ჩვენი ეკონომიკური გუნდიც და საერთაშორისო თქვათ ფინანსურ ეკონომიკური ინსტიტუტების დახმარებით საკმაოდ ინტენსიური მუშაობა მიმდინარეობს იმისათვის, რათა საზოგადოებამ აი ამ დოლარის კურსის გაძლიერება უმტკივნეულოდ გადაიტანოს. საქართველო არ არის ისეთ დიდი ქვეყანა, რომელსაც აქვს ფუფუნება, რომ ყავდეს ადამიანები, თუნდაც ისეთი, როგორც ბიძინა ივანიშვილია და მასთან არ ქონდეს ხშირი ურთიერთობა და ბევრ საკითხებზე კონსულტაციები და პოზიციების შეჯერება. თუმცა ეს არ ნიშნავს მის მონაწილეობას მართვის სისტემაში, რაზედაც ჩვენი ოპონენტები ცდილობენ სხვა სურათი წარმოაჩინონ, ვინაიდან ეს პოლიტიკურად მათთვის მომგებიანია. მაგრამ ვფიქრობ, აი ეს მნიშვნელობა იმ თემების და საქართველოს განვითარებისთვის საკმაოდ ისეთია, ყურადსაღები, ხელშესახები, თვალსაჩინო იმისათვის, რათა კიდე დამატებითი რაღაც ფუნქცია შეიძინოს თუნდაც ბიძინა ივანიშვილმა. ეს განცხადებაც იმიტომ არის გაკეთებული, რომ რაღაც გამოხმაურებები და აჟიოტაჟი გამოიწვიოს. ეს არის ერთ-ერთი პოლიტიკური ნაბიჯი და აი ამ პოლიტიკური ჭადრაკის დაფაზე ერთ-ერთი მცირე, მაგრამ ისეთი სვლა არის, რომელიც გამიზნულია იმისათვის, სადღაც დისონანსი მოხდეს, შიდა დაპირისპირებას ახალი იმპულსი მიეცეს და ხშირ შემთხვევაში მე არ ამგონია არ წავალ იმ სიღრმეებში, მაგრამ ვიტყვი, რომ ხშირ შემთხვევაში რაღაც მაშველი რგოლივით არის ხოლმე ნაციონალური მოძრაობისათვის გადმოგდებული, რომელსაც ენერგია გამოეცლება რაღაც თემებთან მიმართებაში, თუნდაც ის საკითხები, რასაც ომი ქვია 2008 წლის ომი, და ახალი იმპულსი ძენს, როდესაც თუნდაც თქვათ პუტინი აუგად ან მძიმე შეფასებებით მოიხსენიებს სააკაშვილს მაგალითად, და რაღაც აი ესეთი განვითარება, რომელსაც გეგმავენ, ფიქრობ სწორი პოზიციით, რომელსაც ხელისუფლებას გააჩნია პრევენციის სწორი პოზიციით, ჯერჯერობით საკმაოდ მყარად დგევართ. ტიბილოვის განცხადებას მოყვა ამხელა კომენტარი, მაპატიეთ, მაგრამ ტიბილოვის განცხადება აქ პრაქტიკულად არაფერ შუაში არ არის. ხელშეკრულება ხელმოწერილი იქნება, მაგრამ რეჟიმი, რომელსაც რუსეთი ახორციელებდა და მომავალში აპირებს, რომ განახორციელოს ოკუპირებული ტერიტორიების მიმართ, ეს არის განპირობებული გლობალური, რეგიონალური და საერთაშორისო პოლიტიკურ ასპარეზზე მისი სტრატეგიის ნიუანსებით და არა თქვათ რაღაცა ეტაპით, რაღაც განწყობებით ოსი ხალხის მიმართ ან აფხაზი ხალხის მიმართ. აქ გლობალური პოლიტიკური დაპირისპირება მიმდინარეობს. საქართველოს ბერკეტებზე გინდოდათ გეკითხათ ალბათ. ხო, ეს პოპულარული შეკითხვაა და რა ბერკეტები გააჩნია ხელისუფლებას, რომ ამას წინ აღუდგეს. ფიქრობ, ბერკეტები, რომელიც საქართველოს ხელისუფლებას გააჩნია, საკმაოდ კაფეოა ყველასათვის,
რომ არსებობს ორი გზა აი ამ თემის ამ პრობლემის გადაწყვეტის. ერთი არის ძალისმიერი მეთოდები, შეერაღებული თქვათ დაპირისპირება, ომი და მეორე არის გრძელვადიანი სწორი სტრატეგია, სადაც ჩემი მოკავშირეები არ მიგატოვებენ და ამის მიტოვების პერსპექტივა არ არსებობს, თუმცა ზოგიერთებს ძალიან დიდი სურვილი აქვს დასავლეთსა და საქართველოს შორის აი ამ შუღლის ჩამოგდების. ესეთი პერსპექტივა მინდა ვთქვა, რომ არ არსებობს. და მეორე აი ამ მიმართულებას კიდევ მძლავრი რესურსი გააჩნია. ეს არის თავად ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებული მდგომარეობა, რომელიც მნიშვნელოვან წილად ჩამორჩება იმ ვითარებას, რაც საქართველოში არსებობს. მიუხედავად ყველა პრობლემისა, საქართველო სწრაფად ვითარდება. კიდე მეტი იქნება შედეგები 2015 წელს და შედარებითი ანალიზი გვიჩვენებს, რომ განწყობები, საზოგადოებრივი განწყობები ოკუპირებულ ტერიტორიებზე თუ არა უკვე შეცვლილი, ყოველ შემთხვევაში მნიშვნელოვან წილად იქნება შეცვლილი უკვე, ფიქრობ, 2015 წლის ბოლოსათვის. მე არ ვისურვებდი, რასაკვირველია, იმ პატარა საზოგადოებებისათვის დამატებითი პრობლემების შექმნას, მაგრამ საკმაოდ მძიმეა პრობლემები, რომლებიც აფხაზებს და ოსებს ახლა გააჩნიათ. დიდი ხანი მქონდა ურთიერთობები ჯერ კაიროში, როდესაც აფხაზეთის საკითხებთან დაკავშირებით საკმაოდ ესეთი დაძაბული პოლიტიკური ჭიდილი მიმდინარეობდა, შემდეგ ჩართული ვიყავი მოლაპარაკებებშიც. ყველა საკითხი, ყველა განცხადება დამერწმუნეთ, რომ არ არის გულწრფელი, რომელიც რუსეთიდან მოდის. ეს არის პოლიტიკური აუცილებლობის ნიუანსი, რომელიც მიუხედავად იმისა, თუ როგორ შევაფასებთ პუტინის პიროვნებას, რაც ხშირად საზოგადოების შეცდომაში შეყვანისათვის წამოიჭრება ხოლმე თემა პუტინის პიროვნებასთან დაკავშირებით. იგი თავისი სტრატეგიული გეგმების შესაბამისად საუბრობს, ნებისმიერი განცხადება მისი არის დაკავშირებული იმ სტრატეგიული გეგმის რეალიზაციასთან, რაც რუსეთმა დაისახა. ეს არის გაძლიერება თავის პოზიციის ამ საოკუპაციო რეჟიმში და საერთაშორისო საზოგადოებისათვის რაღაც ელემენტების გაჟღერება ისახავს მიზნად, რომ მას აქვს რაღაც თემაზე კონსტრუქციული პოზიცია და შესაძლებლობები, რესურსები. ვიღაცას ეს შეიძლება ეჩვენოს რაღაც პოზიტიურ სიგნალად, მაგრამ დამერწმუნეთ, რომ არავითარი ნაბიჯი, არავითარი წინაპირობა დღეისათვის, რომ პუტინთან კონკრეტული მოლაპარაკება გაიმართოს, არ არსებობს. ხელისუფლება მოლაპარაკებისათვის ყოველთვის მზად უნდა იყოს, ვინც არ უნდა იყოს და როგორც არ უნდა იყოს. პუტინსაც გულისხმობ ამ შემთხვევაში და უმთავრესად მას მოლაპარაკებებისათვის მზად ყოფნა არის აუცილებლობა. მე არ მოვიყვან უფრო მძიმე მაგალითებს, ერთს დავასახელებ მხოლოდ, თუნდაც პალესტინისა და ისრაელის შორის მოლაპარაკების თემა ავიღოთ. მართალია, იქ შუამავალი საკმაოდ მძლავრად მოქმედებდა, ამერიკის შეერთებული შტატები მყავს ხელმძღვანელობაში, უშველებელი ფულადი რესურსები, პოლიტიკური რესურსები და ფინანსური რესურსები იყო ამისთვის მობილიზებული, მაგრამ თქვენ გახსოვთ იმედია ევროკავშირის განცხადებაც ამასთან დაკავშირებით, რომელიც მოუწოდებდა საქართველოსა და რუსეთს ჩართულიყო მოლაპარაკებებში, თუ არ ვცდები ჯერ კიდევ სააკაშვილის პერიოდში და შემდეგ გამეორებული იყო ეს განცხადება, და თუ საჭიროა მესამე შუამავლის ფასილიტატორის მონაწილეობით, რომელიც ორივე მხარისათვის მისაღები იქნება. სამწუხაროდ ამ პერიოდის მერე გაცილებით უფრო დაიძაბა ვითარება, თუნდაც უკრაინის მოვლენები ავიღოთ და დღეისათვის ამის წინაპირობა არ არსებობს. მაგრამ არც ხელების გასავსავება ვარ გა ამ საკითხთან დაკავშირებით და არც რაღაცა
სასიხარულო რაღაც ტიჟინის ატეხვა. ისევ პრაგმატულობა არის საჭირო.